გამარჯობა, ეთერში ამ თავარი 12-საათზე. ახალ ამბებს თათია წოწონავა გაგაცნობთ. სამძებრო სამუშაოების მე-6-ე დღეს შოუში მაშველები და თავდაცვის ძალები დამეწყვილ ტერიტორიაზე ადამიანების პირად ნივთებს პოულობენ, თუმცა დაკარგულების პოვნა ბოლო 2 დღეა ვეღარ ხერხდება. ოფიციალური ინფორმაციით მაშველები მიწით დაფარულ დასახლებაში ამ დროისთვის 16 ადამიანს ეძებენ, მათ შორის არიან ბავშვებიც. ცოტა ხნის წინ შოუში, სადაც გადაადგილება აკრძალული იყო, მედიის წარმომადგენლების შეუშვეს. Რა ხდება სტიქიის ზონაში? ირაკლი ბახტაძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, ველიჩენგან ბოლო ცნობებს. Katia, თავდაპირველად დავიწყებ უახლესი ინფორმაციით. Მთავარმა არხმა რამდენიმე წუთის წინ გადაიღო ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც მობილიზებულები არიან მეხანძრე მაშველები, რომლებმაც სავარაუდოდ ქალის ცხედარი იპოვეს, თუმცა ამ ინფორმაციას ჯერჯერობით ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გვიდასტურებს. Თუმცა მთავარი არხის კამერა გადაიღო და ჩვენ დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე წუთის წინ საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურის მეხანძრე მაშველებმა სწორედ ამ ტერიტორიიდან, სადაც ახლა ჩვენ ვიყოვით, დაახლოებით 7 კილომეტრში იპოვეს ცხედარი და შესაბამისად ახლა საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურს მოუწევს ტერიტორიის გაფართოება სამძებრო სამუშაოების, რადგან სტიქიური ზონიდან დაახლოებით 7 კილომეტრის დაშორებით იპოვეს ახალგაზრდა ქალის ცხედარი. ბუნებრივია, ჯერჯერობით უცნობია ვისია ეს ცხედარი, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, რამდენიმე წუთში გააკეთებს მედიასთან კომენტარს საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი თემურ მღებრიშვილი, კომენტარს, რომლისგანაც უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი და საინტერესოა დაადასტურებს თუ არა მთავარი არხის ინფორმაციას. მე გაჩვენებთ ახლა კაცში, თუ რა ხდება ახლა სტიქიის ზონაში. აქ მუშაობს მძიმე ტექნიკა, საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახური მეხანძრე მაშველები, რომლებიც აქ უკვე 2 დღეა ეძებენ დაკარგულ ადამიანებს, თუმცა ჯერჯერობით მათ არ გაუქცელებიათ ოფიციალური ინფორმაცია რომელიმე პირის პოვნასთან დაკავშირებით. ლაფი არის ჩამოწოლილი აქ, რომელიც მეცხერმა ჩამოიტანა. ეს არის სანსეტ შოვისა და კოტეჯების ტერიტორია. აქ იყო განთავსებული კოტეჯები, სადაც არის ახლა მძიმე ტექნიკა და როგორც ხედავთ, ფაქტობრივად განადგურებულია ეს თემურ ღებრიშვილს ხედავ, რომელიც ახლა მედიისთვის გააკეთებს კომენტარს, ოპერატორს ხოვრო გვაჩვენოს თემურ ღებრიშვილი, რომელიც ახლა მედიასთან გააკეთებს კომენტარს და ბუნებრივია საინტერესოა დაგვიდასტურებს თუ არა საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი ინფორმაციას იმის შესახებ, რომ რამდენიმე წუთის წინ კიდევ ერთი ცხედარი იყო აღმოაჩინ იპოვეს უფრო სწორედ მეხანძრე მაშველებმა. როგორც გითხარით, ეს არის ტერიტორია დაახლოებით სტიქიური ზონიდან 7 კილომეტრში. ეს არის ის ტერიტორია, სადაც მედიის წარმომადგენლები ბოლო რამდენიმე დღე ამუშავებ. თემურ ღებრიშვილს შეგვიძლია მოუსმინოთ ფათო. თემურ, პირველ რიგში რომ გითხრათ, თუ არ დასტურებთ ფაქტს, რომ კიდევ ერთი ადამიანის ცხედარი მოგვესალმებით. დიდასტურებთ, კი ბატონო. დინარის კალაპუჩი ნანახია მდედროფიცის ქესის ადამიანის ცხედარი, ასევე ნანახია ადამიანის ფრაგმენტი ცალკეული კიდე. Ну შეიძლება ითქვას, რომ იმ ლოკაციაზე, სადაც აღმოჩენილია ეს ფრაგმენტი და ადამიანის ცხედარი, აქტიური სამუშაოების შედეგად მოხდა ეს ყველაფერი და მიმდინარეობს ამ ეტაპზე კონკრეტულ ლოკაციებზე დამატებითი მობილიზება, რომ უფრო მეტად გავშალოთ და გავაფართოვოთ იქ ძებნაშველის არეალი. ამ ქალის იდენტიფიცირება ვერ მოხდა. Ара, ну ამ ეტაპზე ჯერჯერობით ნაადრევია მაგაზე საუბარი, გადაჭენდება პროექტურაში და ცოტა მოგვიანებით გახდება ცნობილი. ამ წუთში მიმდინარეობს ხედრის ამოსვენება ამ დროისთვის და გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად დღეს უკვე 8 ლოკაცია, უფრო სწორედ 10 ლოკაციაზე მიმდინარეობს საძიებო სამუშაოები. თავდაცვის სამინისტროს მიერ მივიღეთ გარკვეული სპეციალური აღჭურვილობა, რის საშუალებითაც ხდება ტერიტორიების დათვარიელება მეტალის აღმოჩენის მიზნით, მანქანის ფრაგმენტების და თვითონ მანქანის საძიებო მიმართულებით და ასეთი აქტიური ფაზაა ერთა საძიებო სამუშაოების. მადლობა, თქვენ უსმენდით თემურ ღებრიშვილს, რომელმაც დაადასტურა მთავარი არხის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რამდენიმე წუთის წინ მეხანძრე მაშველებმა ტერიტორიაზე იპოვეს კიდევ ერთი ადამიანის ცხედარი. მას რამდენიმე საათში უკვე გადაასვენებენ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში და სავარაუდოდ დნმ-ის ანალიზის მეშვეობით მოხდება მისი იდენტიფიცირება. რაც შეეხება უშუალოდ აქ ვითარებას, მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ აქ მეხანძრე მაშველები და მხოლოდ დღეს შეძლეს კიდევ ერთი ადამიანის
საკმაოდ ჩვენ ჩავწერეთ ადგილობრივები, რომლებიც უმძიმესი დღის შესახებ თავარარხთან დეტალურად ყვებიან. ისინი ამბობენ, რომ საშინელი ხმაური იყო თავდაპირველად, როდესაც სავარაუდოდ მეწყერი დაიძრა მთიდან და ამის შემდგომ მათი ნათესაობები, ახლობლები და მეგობრები სამწუხაროდ მოიყვა მეწყერმა. ნათესავები არიან ჩემი ბიძაშვილი, ნათესავები უბაშვილი, გვანცა და ის კიდო რაქია სალომე ხეთაგური. თქვენი ნათესავები არიან? ისინი არიან, არ არის ჩემი ბიძაშვილი შვილები, არ არის უბაშვილი არიან. ნაზაშვილება ამ ჩვენს პატარა სოფელში რა მოხდა? აი რამე ხმები ხო არ გაგეგიათ? თან წვიმა თუ იყო სანამ ეს ამბავი? წვიმები სულ იყო, შვილო, სულ იყო გადაუღებელი წვიმები იყო, მაგრამ მაინც არ ვიცი, მერე დათბა და ძალიან სიცხეები მერე დავა, რა ვიცი, იქ უდა სოდროდაც არ ვიცი მე თითქოს წყალი დაგუბდაო. თქვენი ახლობლები ხო არ არიან, ვისაც ეძებენ ეხლა? ხო არ იცნობდით რომელიმეს? რომელიმე სახელი და გვარი ხო არ გახსენდებათ? ისაც უბაშვილები, გუნტაშვილები, სახელები მაინც და მაინც ახალგაზრდები არიან. ბებო, თქვენ ძალიან ახლოს ხართ აქ და ხმები ხო არ გაგიგიათ? ან როგორი ვითარება იყო? მოულოდნელი იყო ყველა. სამწუხაროდ რა იმის სიახლე სამუშაოებთან დაკავშირებით არა გვაქვს. დღამის განმავლობაში ახალი არც ცხედარი და არც ცოცხალი ადამიანი არ აღმოჩენილა. დღეს დაიწყება ახალი ლოკაციის დამუშავება. ფაქტიურად გამოვა, რომ მუშაობთ უკვე დაახლოებით 9 ლოკაციაზე. საკმაოდ რთულ ლოკაციას ვიწყებთ, როგორც თავის სიღრმით, ასევე ფართობის მასშტაბით. ვაკ მოლოდინი, რომ იქ შესაძლებელია იყოს ჩვენთვის საინტერესო ან ავტომანქანა, ან სამწუხარო ცხედარი შეიძლება იყოს. სტიკი ზონაში სამწუხაროდ რამდენიმე წუთის წინ ერთი ადამიანის ცხედარი იპოვეს. ასევე საგანგებო სიტუაციის მართვის სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ აღმოჩენილია კიდევ ერთი ადამიანის ფრაგმენტი. უმძიმესი დღის სტატისტიკა კი სამწუხაროდ ასე გამოიყურება: 20 დაკარგული და ახლა უკვე მეხანძრე მაშველები და სხვადასხვა უცხების თანამშრომლები სტიკი ზონაში 14 დაკარგულს ეძებენ. მადლობა. ბოლო ცნობებით ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. არსებობს თუ არა შოვის მსგავსი მასშტაბური სტიქიის გამეორების საფრთხე? მეცნიერები ამბობენ, რომ საქართველოს სეისმურად აქტიური ქვეყანაა. ბოლო დაკვირვების შედეგად კი გლობალური დათბობის პირობებში მყინვარებზე მასობრივი დნობაა დაწყებული. ამიტომ სპეციალისტები ხელისუფლებას მოუწოდებენ, დროულად იქნა შესწავლილი ყველა ასეთი პოტენციურად საშიში ზონა. ნანიკო სისვაძე მოისმინა სპეციალისტების შეფასებები და ახლა ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ, ნანიკო. თეთია, ჩვენ ვესაუბრეთ მეცნიერებს, გეოლოგებს, რომლებიც ამბობენ, რომ ყველა იმ აუზში, სადაც მდებარეობს კავკასიონზე მყინვარი, შესაძლებელია, რომ განვითარდეს სწორედ სტიქიური უბედურებები და რეალურად სწორედ ამიტომაც საჭიროებს ახლა განსაკუთრებით ეს სახიფათო ზონები მეცნიერების მხრიდან შესწავლას და არამხოლოდ ადგილზე ჩასვლას, არამედ სხვადასხვა ხერხი შეიძლება იყოს ამისათვის გამოყენებული, მათ შორის დრონები, ვერტმფრენები, სატელიტური დაკვირვებები, რის შედეგადაც შესაძლებელია განისაზღვროს როსტო კონკრეტულად მყინვარის რომელი აუზი განიცდის ლღობას, რამაც შესაძლოა შემდგომ უკვე სტიქიური უბედურება გამოიწვიოს. თუმცა ასევე ძალიან რთული არის მეცნიერებისთვის კონკრეტული ზონების დასახელება, ვინაიდან ამაზე მეცნიერული დასკვნები ჯერჯერობით არ არსებობს და ასევე ძალიან უჭირთ ხოლმე მეცნიერებს აპროგნოზის გაკეთება მანამ, სანამ არ ხდება ხოლმე ასეთი სტიქიური უბედურებები. თუმცა გამოყოფენ რამდენიმე ზონას საქართველოში, ეს გახლავთ თიულეთი, რაჭა, სვანეთი, თუშეთი, სადაც შესაძლებელია, რომ ასეთი სტიქიური უბედურებები სწორედ მყინვარების მასობრივი დნობით იყოს გამოწვეული და ასევე ამბობენ, რომ ხშირ შემთხვევაში აფრთხილებს ხოლმე მოსალოდნელი ვარცხობების შესახებ გარემოს ეროვნული სანგეტო მოსახლეობას, თუმცა ამის შემდგომ უკვე ხელისუფლება აღარაფერს აკეთებს. საქართველო არის ახალგაზრდა გეოლოგიის ქვეყანა, ანუ აქ დეფორმაციები არის ძალიან ინტენსიური. აქ ქანები არ არის მყარი, ამ ყველაფერს ემატება კლიმატის ცვლილება, ანუ
ხეობებს, ფერდებს უწევთ ახალი წონასწორობის გამომუშავება, ახალი მიმდინარე ცვალებადი კლიმატის ფონზე და ეს სიტყვა გამომუშავება ნიშნავს მეწყერს, მოარცხობს, წყალდიდობა წყალმოვარდნას, ეროზიებს და სხვა ტიპის ბუნებრივ საფრთხეებს. Am procese de monitoring, șerba e tocmai pupuneba, aris, e aris, s-a situat voda ut slebeli procese, imitoro, am gare moșia, gargașe nebuli, sa cartoloși, didicala kebi, da sa hlebebi, curortebi, soplebi, amitom usapt hoeba, am musa hleobis, gadis monitoring ze. Gansas vot concret ulat romeni adgilebi esasiș. Esasi arare. Ratom arari se hlai sa sede, ratom armușaops es mitgoma. Magalitat, tkoi romangari șebi, nahot, tkoi atigive geologiul sam sahure, bisa se șemte, hom, holotvis, sașiș zonat, gamot schade bulia, izone, bisa dat stanak, vive bi masalak, tkoi asit liscan malobași, anormozat liscan malobași. Anu, ukoi mohda. Ho? Magalitat, drio razeruari, hola paragim, holotvis aris, roma, es șenak, adebi, es șenak, anu. Congratulat, și în acate, birom lepze, ci și în rom, iscovot, adit de pa. Primarul din dinare, potențiura ce cuțlia, ganmi filot, robot, squart, sop, sa și și. Arsebops, tehnologie, sateliturii tehnologie, bitat, surati vervișovet, vedze, tehla, magalitat, da, izise, da, bali, fari, scris, arim, da, rom, ei, sateliturii, companie, bismot, cum s-a hure, badean, didi puli, ci scris. Ei, aris, მუდმივი მომსახურება, რომელშიც ფული უნდა გადაიხადო. Როგორც თქვენ მეცნიერებს უსმენდით, საქართველოში არაერთი სარისკო ზონა არსებობს, სადაც შეიძლება სტიქიური უბედურება მოხდეს, თუმცა ამისათვის საჭირო არის კონკრეტული ფინანსების გამოყოფა, მეცნიერების დაფინანსება, ტექნოლოგიების შექმნა და ასევე კონკრეტულად ის ვერტმფრენები, რომლებიც მეცნიერებს ჭირდებათ ამ ზონების დასაკვირვებლად, თუმცა ეს ყველაფერი ქართულ მეცნიერებს არ აქვთ და მეტიც საქართველოს ხელისუფლება, გარემოსდაცვის ეროვნული სააგენტო არაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ასეთი სახიფათო ზონები მაქსიმალურად შესწავლილი იყოს, რათა პროგნოზი ირება გახდეს შესაძლებელი ამათო იმ სტიქიური უბედურების და შესაბამისად მოხდეს მოსახლეობის ევაკუაცია. მადლობა, შესაძლო საფრთხეებზე ნანიკო სისვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 15 წელი აგვისტოს ომიდან ოცნების ხელისუფლების ლიდერები მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე ცოტა ხნის წინ გამოჩნდნენ და 2008 წლის ომის დაწყებაში ისევ საკუთარი ქვეყანა დაადანაშაულეს. ოლიგარქის გუნდი ისევ იმეორებს, რომ საქართველოში რუსეთის უკანონო შემოჭრის თავიდან არიდება შესაძლებელი იყო და ყოფილ მთავარსარდალს სამარცხვინოს უწოდებენ. დღეს მართლ გუნდთან კითხვა ომის დაწყების თარიღთან დაკავშირებითაც დაისვა. რატომ იმეორებს ოცნების ხელისუფლება რუსულ პროპაგანდას და რატომ აღიარებს ომის დაწყების თარიღად 8 აგვისტოს მაშინ, როცა რუსეთის რეგულარულმა არასამშვიდობო სამხედრო ძალებმა საქართველოს საზღვარი როკის გვირაბის გზით 7 აგვისტოს გადმოლახეს და საქართველოს ტერიტორიაზე უკანონოდ შემოიჭრნენ. კითხვებზე პასუხი მოისმინა ნინო სამყურაშვილმა და ახლა ის გვეტყვის უფრო მეტ ოცნების ლიდერების განცხადებების შესახებ. Deh, David, cât îmi trăm trei cartule ați neba muhat gurdistez. Mata să se plauză, mă uita să gânge băt momza de boli, dar își rom medii să armăm at gelb să arți că dau som check it. Xam, în axeli suple băstan dac au șirabit perda perda it. Xest în axeli suple băslan xu am bob nerom am omit tawi danari de baico șase tre beli. Magram în axeli suple bă mes cola peri ver mu axerxa. Își rom ruseti ocupant iaris an ruseti dai dan șaule binat. Mă trăm ez es cartul ați neba trei arga u catebia. Rad cuma unda tradițiulat taus da es cuma chiar să cartulos premier ministri. Საქართველოს მესამე პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს და ამბობდნენ და ადანაშაულებდნენ სწორედ მიხეილ სააკაშვილს იმაზე, თუ ვინ დაიწყო ომი და ასე შემდეგ. თარიღთან დაკავშირებითაც ქართული ოცნება დღეს იყო ძალიან გაღიზიანებული და ისინი ამტკიცებდნენ, რომ 2013 წლამდე, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის კი 2013 წლამდე სწორედ 8 აგვისტოს მიდიოდა მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, თუმცა მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობა აღარ არის ხელისუფლებაში, ახლა ეს ყველაფერი შეცვალეს და ამტკიცებენ, რომ ომი 7 აგვისტოს დაიწყო, ასე რომ ქართული ოცნება დღეს შეიძლება ითქვას, რომ საგანგებო გზავნილებით იყო მისული და ნაცვლად იმისა, რომ ეს საუბრა თუ როგორი აგრესია ჩაიდინა რუსეთმა, რა გააკეთა 15 წლის წინ, რას აკეთებს ახლა უკრაინაში. ქართულ ოცნებას ეს პოლიტიკა არჩეული ნამდვილად არ ჰქონდა, მათი მთავარი გზავნილი იყო თუ როგორ ტყუის ამ ყველაფერში 15 წლის წინადელ პროცესებში წინა ხელისუფლება. ამ ომის თავიდან აცილება იყო შესაძლებელი. ვიცი რა ის ინფორმაცია, რაც
ხდებოდა და როგორ ვითარდებოდა მოვლენები. Მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო რომ ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა გამოიჩინა ყოფილმა მთავარსარდალმა. Ყოფილმა მთავარსარდალმა იმ ფონზე როცა ჩვენმა გმირებმა, ჩვენმა გმირმა სამხედროებმა აჩვენეს უდიდესი გმირობა, თავგანწირვა, უამრავი გმირობის მაგალითი დაუტოვეს ჩვენს ხალხს და ჩვენს მომოთაობას. Машин ჩვენ ნახეთ ყველაზე სამარცხინოდ მოქცეული ყოფილი მთავარსარდალი. Გახსოვთ ჰასუხის ღეჭვა, გახსოვთ გაქცეული თვითმფრინავის ხმის გამო წაქცეული მიწაზე გართხმული და ძალიან დიდი სირცხვილი ჭამა, რომ მიტყვიან და ნახა მთელმა საზოგადოება. Წინა ხელისუფლებამ არაფერი არ გააკეთა, რომ ეს ომი თავიდან აეცილებინა. საქართველოს ხელისუფლებამ ვერ მოახერხა, რომ მიეღო ისეთივე მხარდაჭერა, რომელსაც დღეს იღებს უკრაინის ხელისუფლება. მაშინდელი ხელისუფლებამ ეს ომი წააგო არამხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით, არამედ სამწუხაროდ საერთაშორისო პოლიტიკის თვალსაზრისით. ჩვენ ვხედავთ რა მხარდაჭერა აქვს უკრაინას დღეს და ჩვენ გვახსოვს მაშინდელი მხარდაჭერა რა იყო სამწუხაროდ. ჩვენ მაშინ ვიყავით მარტო და ვიყავით პატარა და ამიტომაც დავმარცხდით და არ ქონა მაშინ არანაირი სამხედრო დახმარება, ჩვენ მაშინ არ მიგვიღია. 2013-ში ზუსტად აქ იდგა მიხეილ სააკაშვილი და 2014 წლიდან მას შემდეგ რაც ყველა სახელმწიფო ბერკეტი დაკარგეს, სწორედ იმისთვის რომ გამიჯნული იყოს, სწორედ ამისთვის აკეთებს. ეს იგივეა რაც 9 და 8 მაისის ისტორია, ეს იგივეა რაც 7 იანვრის და 25 დეკემბრის ისტორია. ესაა პოლიტიკა გამიჯნისა, პოლიტიკა გახლეჩვისა და პოლიტიკა ზიზღის დათესვისა. ძალიან დიდი სხვაობაა. თავიდან ვერ აიცილა და დაიწყო. ამას ამ ორ ტერმინ შორის. მე მინარეობ სამი და მაშინ უკრაინასაც შეგვიძლია დავაბრალოთ ის რომ ვერ აიცილა. ეგ რა შუაშია, არარელევანტური კითხვა. რა? როგორ შეიძლება და ვინობრალებს მე უკრაინამ დაიწყო. ბატონო ჩვენი ხელისუფლების პერიოდი არის ერთადერთი დეკადა, როდესაც არ ყოფილა ომი. აი, როგორ შეიძლებოდა ჩვენი, იცით თქვენ, ჩვენი პოლიტიკა, ჩვენ ვატარებთ მშვიდობიან პოლიტიკას, ორიენტირებული ვართ საქართველოს ეკონომიკის განვითარებაზე და არ არის კონფლიქტი, არ ყოფილა. მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში არის უზარმაზარი გამოწვევა. ის რაც შემოიტანეს თავის დროზე რუსებმა, თქვენ დღეს უკაცრავად მათი ვენაზე ვიტყვი, აправებთ იმით, რომ თითქოს ეს იყოს ქართული ნარატივი, დიახ, რუსეთ მანამდეც რუსეთი იყო. 7 აგვისტოს კი არ შემოიჭრა, მხოლოდ მანამდეც 5-ში, 6-ში იქ ორ მხრივი სროლები რომ მიდოდა ომი დაწყებული იყო ფაქტიურად. თქვენ 7 აგვისტოს რუსების მიერ დასახელებულ თაროს რატო დასახელებთ მაინც და მაინც? 5-ში და 6-ში ბიჭები რო დაიჭრენ იქ სამხედროები, ის ომი არისო? მაინც და მაინც რუსულ ნარატივს უნდა გაყოთ რაღაცა სიმართლე რო გაიგოთ, კაცო? სულ გაგიჟდით ხალხო, რეებს ლაპარაკობთ და წარმოდგენა არ აქვს რა წერია შემდეგ დოკუმენტებში, რომელიც ამის საფუძველზე აიგო და თქვენ დღეს ვიღაცა სხვა სამონატებს 7 აგვისტოს თემაზე რო მოხატგვერდის მასთან სასაფლაოზე იქ სადაც 2008 წელს გმირველად დაღუპული ჯარისკაცების საფლავებია. დღეს ქართული ოცნება ამტკიცებდა რომ ის არის ერთადერთი ხელისუფლება რომლის დროსაც არის ქვეყანაში მშვიდობა და რომ როგორც ოპოზიციას ასევე სამოქალაქო საზოგადოებას ქვეყანაში სურთ მეორე ფრონტის გახსნა, ისევე ომის პარტიასთან დაკავშირებით საუბრობდნენ და ასევე მართველი პარტიის წარმომადგენლები დღეს აკრიტიკებდნენ სალომე ზურაბიშვილსაც, რადგანაც გუშინ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი სწორედ გუშინ მივიდა მოხატგვერდის მათა სასაფლაოზე და ამბობდნენ რომ ამით სალომე ზურაბიშვილმა გაიმეორა ოპოზიციის ნარატივი. მადლობა. სახელისუფლებო პროპაგანდაზე ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ომგამოვლილ გორში დაღუპულებს იხსენებენ. გორი არის ქალაქი, რომელმაც რუსული სისასტიკე საკუთარ თავზე გამოსცადა. 2008 წლის აგვისტოში გორში საერთაშორისო კონვენციით აკრძალული კასეტური ბომბები ცვიოდა. გიორგი ახალკაცი გვიერთდება ნაომარი ქალაქიდან. გიორგი, როგორ იხსენებენ გორელები აგვისტოს მოვლენებს? თათია, ამ წუთებში გორისა და ატენის მიტროპოლიტი მეუფე ანდრია დაღუპულების პანაშვით სიხდის. იქამდე კი დილიდან გორის სხვადასხვა ეკლესია მონასტრებში საღვთო ლიტურგია მიმდინარეობდა. იქიდან გამომდინარე, რომ რუსმა ოკუპანტებმა განსაკუთრებული სისასტიკე გამოიჩინეს როგორც გორის, ასევე ადგილობრივების მიმართ, ვინაიდან მათ დაბომბეს დასახლებული პუნქტები და დახოცეს მშვიდობიანი მოსახლეობა. გორელებს 15 წლის წინ განვითარებული მოვლენების გახსენება ამ დრომდე უჭირთ, როგორც
ისინი ამბობენ, იყო ძალიან მძიმე დღეები, რომელიც დაიწყო 7 აგვისტოს და ისინი განსაკუთრებულად წუხან ხელისუფლების წარმომადგენლების იმ განცხადებებზე, როდესაც საუბრობენ ხოლმე მართველი გუნდის წარმომადგენლები, რომ ომი დაიწყო 8 აგვისტოს, გორელები ამბობენ, რომ რეალურად მოვლენები მძიმედ განვითარდა 7 აგვისტოს, როდესაც რუსული საჯარისო ნაწილები შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. მათი თქმით, ამ ადამიანებს მოუყვდათ ძვირფასი ადამიანები, მოუწიათ საკუთარი სახლების დატოვება, გორი თითქმის მთლიანად დაცლილი იყო, თუმცა მოგვიანებით შეძლეს ქალაქში დაბრუნება, როგორც გითხარით, მძიმე მოვლენების გახსენება ამ დრომდე უჭირთ. ამბობენ, რომ აგვისტოს მოვლენებმა ქართველ ხალხს კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ ერთადერთი და დაუძინებელი მტერი არის ჩვენი რუსეთი და საქართველოს მომავალი ევროპაშია. ეს 8 აგვისტო არის მძიმე დღე საქართველოს ისტორიაში და ასევე ჩვენი ქალაქისთვის. გამომდინარე აქედან ჩვენ საკათედრო ტაძარში აღესრულა სულისმოსახსენებელი ლიტურგია, ორ ტაძარში აღესრულება სულისმოსახსენებელი ლიტურგია და ამის შემდეგ 12 საათზე გადახდილი იქნება პანაშვიდის სულისმოსახსენებელი, პანაშვის გადაიხდის გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია და პანაშვიდის შემდეგ შევამკობთ მემორიალებს, რომელიც ჩვენი, ისე იგი, ჯარისკაცებისა და საერო მოქალაქეების გარდაცვალების აღსანიშნავად იქნა აგებული. თითქოს გუშინ მოხდა, იმიტომ რომ ყველა დეტალი მახსოვს აბსოლუტურად, ფერები, სუნი, განწყობა. შვიდში ჩამოვედი მე ღამე, ჩემადამ დამირეკა უკვე, რომ ბრძოლა დაიწყო. და სულ მწყდება ხოლმე გული იმაზე, რომ არ ვამბობთ, რომ ეს შვიდში დაიწყო, იმიტომ მე რაც ჩემი თვალით მაქვს თანახი, რაც ჩემს მეგობრებს მაქვს თანახი, ეს არის, ავიცი, ძალიან დიდი სევდის ამავდროულად და ძალიან დიდი სიამაყის პერიოდი, იმიტომ რომ მე გუშინაც დავწერე ამაზე, რომ არავის ზენაკლები, არც ჯარი და მებრძოლები არ ყოლია, არც ყავს და მომავალშიც ასე იქნება. ყველაზე მეტად რაც ამოტივტივდება ამ ყველაფერს, ზიზღი რუსი ჯარისკაცის მიმართ, ამას ხაზს გაუსვა. და რა თქმა უნდა, რუსული მართველობის მიმართ. დავტოვე სახლი, მეტი გზა არ იყო, წავედის, ბორჯომისკენ ვიყავი წასული ჩემი ოჯახით. ძალიან მწარე ზღები გადავერ, ვიყავის მარტო მიჩერებული ტელევიზიას, რომ რას იზავდა ბატონი მიშა, ვიცოდი რომ არ დაგვტოვებდა ისე, ნამდვილად ვიცოდი, ქონდა მაგის იმედი. უსურვებ ჩემ საქართველოს, რომ ევროპული ღირებულებები ქონდეს საქართველოში და ჩვენ აღარ დაგვჭირდეს იქ წასვლა. ძალიან ძიმე სიტუაცია იყო, ზოგი მიდიოდა, ზოგი ვერ მიდიოდა, ზოგი იმალებოდა, რა ვიცი. ძალიან ძალიან რთული მოსაგონია ყველაფერი. ეს ომის ბიჭები ძალიან, ჩვენი გმირები კი ძალიან გმირულად დაეცნენ, ძალიან სატკენია და ძალიან საწყენია მართლაც. ზუსტად 15 წლის წინ გორის ცეცხლის ალში იყო გახვეული და ხალხი შველას ითხოვდა. რუსეთი ქალაქს საერთაშორისო კონვენციებით აკრძალული კასეტური ბომბებით ბომბავდა. ომს ემსხვერპლა არაერთი მშვიდობიანი მოქალაქის სიცოცხლე. საერთო ჯამში ომის დროს დაიღუპა 400-ზე მეტი ადამიანი, მათი უმრავლესობა, როგორც აღნიშნე, მშვიდობიანი მოქალაქე იყო, ხოლო ასევე ომის დროს დაიღუპა 169 სამხედრო დაღუპულებს დღეს იხსენებს. მადლობა, ომ გამოვლილი გორიდან გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ომი არ დასრულებულა, საქართველო და უკრაინა ბოროტების წინააღმდეგ აუცილებლად გაიმარჯვებს. ეს არის მისია, რაც აგვისტოს ომის მონაწილე მებრძოლებს ახლა უკრაინაში აქვთ შესასრულებელი. ქართველი გმირები დარწმუნებული არიან, რომ უკრაინელების გამარჯვებასთან ერთად საკუთარი ქვეყნის გამარჯვებასაც მოიპოვებენ. ქართველ სამხედროებს უკრაინაში ბრძოლისთვისა და თავდადებისთვის მადლობას უხდის ომში მყოფი ქვეყნის მთავარსარდალიც. ვოლოდიმირ ზელენსკი სპეციალურ ვიდეო მიმართვას ქართულ ენაზე აქვს. ნინი ჟიჟიაშვილი გაგვაცნობს ახლა ზელენსკის მთავარ გზავნილებსა და ქართველი სამხედროების სათქმელს პირდაპირ ეთერში გისმენთ. თათია, ეს ვიდეო მიმართვა, რომელზეც შენ ისაუბრე და სადაც უკრაინის პრეზიდენტი ქართველ ხალხს გამარჯვებას უსურვებს ქართულ ენაზე, სოციალურ ქსელში მის პირად გვერდზე გუშინ გავრცელდა აგვისტოს ომის დაწყების თარიღთან დაკავშირებით. ის ასევე ამ ვიდეო მიმართვაში განსაკუთრებულ მადლობას უხდის იმ სამხედროებს, რომლებიც ახლა ირიცხებიან უკრაინის
შეიარაღებულ ძალებში და რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლას იქ განაგრძობენ და ცხადია უკრაინის პრეზიდენტის სათქმელი არის ამ შემთხვევაშიც ის რომ ამ ომში აუცილებლად დამარცხდება ოკუპანტის სახელმწიფო და ქართველი და უკრაინელი ხალხი ერთად გაიმარჯვებს ერთად იზეიმებს ამ გამარჯვებას ამავე ამბობენ ის სამხედროებიც ქართველი სამხედროებიც რომლებმაც ჯარი ბრძოლეს აგვისტოს ომში ამის შემდეგ კი საომრად უკრაინაში გადაინაცვლეს იქ ომის დაწყებისას როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას ყვებიან მათ ეს აღიქვეს ერთგვარ შანსად და იმ ომის გაგრძელებად და შანსად რომ ისევ გაეგრძელებინათ ომი საქართველოს ისტორიული მტრის წინააღმდეგ და ის დაემარცხებინათ ჩემი უკრაინაში წასვლა განაპირობა იმან რომ ეს ომი არის ანალოგი 2008 წლის ომის როდესაც ეს ბოროტების მანქანა შემოვიდა ჩვენი ტერიტორიების დასაპყრობად და უნდოდა თავიდან ბოლომდე მიესწროს საკუთრებია მას საქართველო. აქედან გამომდინარე, როდესაც დავინახე რომ უკრაინაში ომი გაძლიერდა მეორე მესამე დღეს მივიღე გადაწყვეტილება რომ წავსულიყავი და დავდგომოდი გვერდზე მართალ არალ უკრაინელ ხალხს ძალიან მალე ეს ბრძოლა უკრაინისთვის და საქართველოსთვის რუსეთის წინააღმდეგ დასრულდება ჩვენი გამარჯვებით უკრაინა საქართველოს გამარჯვებით. 7 აგვისტო ყოველ წელს ამ დღეს მსოფლიო იხსენებს რუსეთის აგრესიას საქართველოს წინააღმდეგ. 15 წელი გავიდა რუსული ოკუპაცია რჩება. ეს ჭრილობა რჩება ქართული სახელმწიფოს სხეულზე. უკვე ბევრი ითქვა რომ 2008 წელს მსოფლიო პრინციპული რომ ყოფილიყო ბევრი რამ სხვაგვარად იქნებოდა. უკვე მაშინ რუსეთს უნდა გაეცნობიერებინა რომ აგრესორი აგრესიაში ყველაზე დიდ ფასს გადაიხდის. ეს აუცილებლად უნდა გააცნობიეროს ახლა. როდესაც უკრაინა მოიგებს ამ ომს, ის არ მხოლოდ შეაჩერებს რუსეთის აგრესიული მადის ზრდას, არამედ გადაარჩენს სხვა ერებს იმისგან, რასაც ჩვენ გავდივართ, უკრაინა, საქართველო და მოლდოვა. ჩვენი გამარჯვება ყველას დააბრუნებს ნორმალურ ვითარებაში. ეს დაასრულებს რუსულ ოკუპაციას. უკრაინელები სოლიდარობას უცხადებენ ქართველ ხალხს და მადლობას უხდის საქართველოს ყველა მოქალაქეს, ვინც ჩვენთან ერთად იცავს თავისუფლებას და განსაკუთრებით მათ, ვინც უკრაინის თავდაცვისა და უსაფრთხოების ძალების შემადგენლობაში იბრძვის. თავისუფლება გაიმარჯვებს, საქართველო გაიმარჯვებს, უკრაინა გაიმარჯვებს. საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის შეიარაღებული აგრესიის დაწყებიდან 15 წლისთავე ჩვენ სოლიდარობას უცხადებთ ქართველ ხალხს, მხარს უჭერთ ამ ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. რუსეთი უნდა დაისაჯოს უკრაინისა და საქართველოს ტერიტორიების სრული დეოკუპაცია, ზარალის კომპენსაცია, შეძლებს მშვიდობის დაბრუნებას ევროპაში და ასევე მსოფლიო წესრიგის აღდგენას. უკრაინაში რუსეთის ფართომასშტაბიანი ომის დაწყების შემდეგ დაიღუპა 49 ქართველი მებრძოლი და მათგან 15 იყო სწორედ აგვისტოს ომის მონაწილე. მადლობა, ნინი ჟიჟიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში რუსული სამხედრო ინტერვენციის 15 წლისთავს ჩვენი ქვეყნის მეგობრები და პარტნიორები ეხმაურებიან. მხარდამჭერ განცხადებას ავრცელებს ევროპარლამენტის პრეზიდენტი რობერტა მეცოლა. ხუთხიან სასტიკომზე წერს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კატრინ კოლონაც. რუსეთმა პასუხი უნდა აგოს საქართველოში ჩადენილ დანაშაულებზე. ასეთია საქართველოს დიდი ხნის მეგობრისა და მხარდამჭერის სენატორი ჯიმ რიშის გზავნილი ომიდან 15 წლისთავზე. რუსეთ საქართველოს ოკუპაციის შეწყვეტისკენ მოუწოდებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიც. Russia should withdraw. ფიქრობ გარკვევით განვაცხადეთ სახელმწიფო მდივნის განცხადებაში ის, რასაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვაცხადებთ, რომ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ჯარი და შეწყვიტოს საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. გავაგრძელებთ მკაფიოდ გამოხატოს ჩვენი მხარდაჭერა ამ პოლიტიკის მიმართ. რუსეთის ქმედებებმა სამუდამოდ შეცვალა კონფლიქტისგან დაზარალებული მოსახლეობის ცხოვრება. უდიდესი პატივისცემით ვიხსენებთ დაღუპულებს, თანაგზობას უცხადებთ დაჭრილებს და იძულებით გადაადგილებულებს. კრემლის მიერ განხორციელებული დეზინფორმაციის კამპანიები, ბორდერიზაცია და ხალხის მასობრივი გადაადგილება უამრავ სირთულეს უქმნის საქართველოს სახელმწიფოს. როგორც ქართველი, ისე უკრაინელი ხალხი რუსეთის საერთაშორისო სამართლისადმი უპატივცემულობის და ასევე მეზობლებზე დომინირების სურვილის მსხვერპლი გახდა. ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ დგას იმ პოზიციაზე, რომ რუსეთმა 2008 წელს ხელმოწერილი 6 პუნქტიანი შეთანხმება უნდა შეასრულოს და თავისი ჯარები კონფლიქტის დაწყებამდე არსებულ პოზიციებზე გაიყვანოს. ასევე უარი უნდა თქვას საქართველოს რეგიონების ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობის აღიარებაზე. ამერიკის შეერთებული შტატები ურყევი რჩება ქართული ხალხის მხარდაჭერაში და მის ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ დაუძლეველ მისწრაფებაში.
15 წლის წინ რუსეთი უკანონოდ შეიჭრა, მოახდინა ოკუპაცია და დაარღვია ადამიანის უფლებები საქართველოს რეგიონებში, აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში. Რუსეთი განაგრძობს დეზინფორმაციის გავრცელებას და ათასობით უდანაშაულო ქართველის დევნას. Რუსეთმა პასუხი უნდა აგოს თავისი დანაშაულებებისთვის და დაუბრუნოს საქართველოს სუვერენული ტერიტორიები. 15 წლის წინ რუსეთი საქართველოსში შეიჭრა, აგრესიისა და ოკუპაციის მანკიერი ტაქტიკა. Კრიმს არ სურდა ქართველებს გადაეწყვიტათ საკუთარი მომავალი. ევროპული პარლამენტი განაგრძობს ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტისა და ქართველი ხალხის ევროპული მისწრაფებების მხარდაჭერას. 15 წლის წინ რუსეთმა აწარმოა საშინელი აგრესიული ომი საქართველოს წინააღმდეგ, რითაც დაიწყო სახელმძღვანელო, რომელიც მან მოგვიანებით უკრაინაში გამოიყენა. Რუსეთმა პატივი უნდა სცეს თავისი მეზობლების სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. Ჩვენ ყველა ვაკეთებთ ამას. Აგვისტოს ომს იხსენებენ ემიგრანტებიც. ნიუ-იორკში მყოფმა საქართველოს მოქალაქეებმა ოკუპანტებისთვის ომის დანაშაულების შესახსენებლად რუსეთის საკონსულოსთან 2008 წლის ომში დაღუპულთა სრული სია მიიტანეს. ემიგრანტები ფიქრობენ, რომ ომი არ დასრულებულა და კრემლი საქართველოში ჰიბრიდულ ომს დღესაც აქტიურად აგრძელებს. Ჩვენ კიდევ ერთხელ შევახსენეთ რუსეთის საელჩოს თანამშრომლებს და ყველას ყველა გამოდეს, რომ რუსეთი ოკუპანტია, რუსეთი კლავს და მოვიტანეთ მათ მიერ 2008 წელს მოკლული ომში დაღუპულთა სრული სია და ამით გვინდა გვეჩვენებინა, რომ ჩვენ ეს ადამიანები არ გვავიწყდება, ჩვენ პატივს ვცემთ მათ თავგანწირვას, რუსეთი მკვლელია, რუსეთი ოკუპანტია, მიუხედავად რუსეთის საელჩოს თანამშრომლის ვერბალურ წინააღმდეგობის და ზუსტად ასე გითხრა, რომ ეს არ არის კარგი იდეა დღეს თქვენი აქტომა და ასე გამოხატვა. დღეს არის 7 აგვისტო, რაც ნიშნავს, რომ 15 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთი შეიჭრა საქართველოში. ჩვენ აქ ვართ, რომ რუსეთს გავახსენოთ თავისი დანაშაულებები საქართველოს, უკრაინის და მთელი კაცობრიობის წინაშე და რომ ვუთხრათ, რომ ბრძოლა ჯერ არ დასრულებულა, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Ახლა კი უკრაინა. ქალაქ პოკროვსკში საცხოვრებელ კორპუსზე რუსული ძალების სარაკეტო თავდასხმის შედეგად 5 ადამიანი დაიღუპა, 20-მდე კი დაშავდა. ომში მყოფი ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრის იგორ კლიმენკოს თქმით, დაღუპულია საგანგებო სიტუაციების სახელმწიფოს სამსახურის მაღალჩინოსანი, რომელიც შემთხვევის ადგილზე მივიდა. დაშავებულთა შორის მშვიდობიან მოქალაქეებთან ერთად არიან მაშველები და პოლიციელები, ასევე მცირეწლოვანი ბავშვიც. სამძებრო ოპერაცია ამ დრომდე მიმდინარეობს. Paralelurat წარმატებით გრძელდება უკრაინის კონტრშეტევაც. მთავარსარდალმა ვალერი ზალუჟნიმ ამერიკის შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების კომიტეტის ხელმძღვანელთან იარაღსა და საბრძოლო მასალასთან დაკავშირებით უკრაინის არმიის ამჟამინდელი საჭიროებები განიხილა და პარტნიორებს დახმარებისა და მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. Ბელარუსმა ლიტვასა და პოლონეთის საზღვრებთან სამხედრო წვრთნები დაიწყო. ბელარუსის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, წვრთნები გოშკის პოლიგონზე და გროდნოს ოლქის მიდამოებში ჩატარდება. ადგილობრივი მედია კი წერს, რომ წვრთნები ამ პოლიგონზე რეგულარულად ტარდება და სულალკის დერეფნისთვის პოტენციურ საფრთხესთან არანაირი კავშირი არ აქვს. პოლონეთის სასაზღვრო სამსახური კი საპასხო რეაგირებას ითხოვს და ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს ბელარუსთან საზღვარზე დამატებითი სამხედრო კონტინგენტის გაგზავნისკენ მოუწოდა. Десятки років повідомляє моніторингова група «Білоруський гаюн». Იტალიაში ძლიერი სიცხის გამო სიკვდილიანობა გაიზარდა. ადგილობრივი მედიის ცნობით, იტალიის ცენტრალურ და სამხრეთ რეგიონებში ივლისში რეკორდული სიცხეების ფონზე ჩვეულებრივზე 7%-ით მეტი გარდაცვალების შემთხვევა ფიქსირდება. სიკვდილიანობის მაჩვენებლის ზრდა განსაკუთრებით შესამჩნევი აღმოჩნდა სამხრეთ იტალიის ქალაქებში, როგორებიცაა ბარი, კატანია და რეჯო კალაბრია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.